Sagam shvidobisa pirdapir etershia kronika 8 saatze. Sagam shvidobisa. Cecil წაკიდებული პოლიციელები მოლოტოვის კოქტეილებით დამწვარი ავტომობილები. ლაზარე გრიგორიადისის ბრალი და კრიმინალური წარსული. დაკავებულის მეგობრის ჩვენება ექსკლუზიურად ქრონიკაში რამდენიმე წუთში. Radicalismul სახალისება და პოლარიზაციის ხელშეწყობა რა მიზანს ემსახურებოდა ევროპარლამენტარის კერძო ვიზიტი. Საქართველოში მაიდნის დაანონსების შემდეგ ვიოლა ფონ კრამონი თბილისში რადიკალების აქციაზე გამოჩნდა. Oligarh Kezerashvili აღიარება პოლიტიკოსები და სამოქალაქო სუბიექტები, ვინ ფინანსდება ქართული ჯარისთვის მოპარული პულით. Შემცირებული ინფლაცია და ეკონომიკური ზრდის ტენდენცია, როგორ აისახა მშვიდობის პოლიტიკა ქვეყნის ეკონომიკაზე. Მადლობა გადარჩენისთვის, ერთი წელი უმძიმესი ავარიიდან და დათი ქოქრაშვილის გეგმები. Trumpis politicuri დასასრული თუ მორიგი შანსი, რამდენიმე საათი ბრალის წარდგენამდე და ექს-პრეზიდენტის მიმართვა ამომრჩეველს, პირდაპირ ჩართვა ვაშინგტონიდან. Ქვეყნის ევროპული მომავლის სახელით ცეცხლწაკიდებული პოლიციელები და დამწვარი ავტომობილები, სახელმწიფოს კუთვნილი ქონების დაზიანების და სამართალდამცველების ცოცხლად დაწვის საფრთხის ფონზე ოპოზიცია დაკავებულის გამართლებას ცდილობს. Მართველი გუნდი კი კანონის აღსრულების აუცილებლობაზე საუბრობს, რაც სწორედ დასავლური ღირებულებების ნაწილია. Ლაზარე გრიგორიადისის კრიმინალური ისტორია მარტის აქციაზე არიწყება, როგორც სიმედის მაყურებელმა ნახა მას წარსულში, მამის დაჭრას ედავებოდნენ. Რით იყო დაკავებული რუსთაველის გამზირზე პროტესტის დროს, ამას მისი მეგობარი ხვება ჩვენებას ექსკლუზიურად მეგინ არსავიძის რეპორტაჟში ნახავთ. Guianobamde gavcherdi aktsiaze, tumtsa ar qopilvar Lazare Grigoriadistan ertat. Mas ragats periodebshi moqravdi kholme tvals aktsiis mstlobisas, radrosats mas aketa kholme niqabi. 2023 qlis 9 marts gamtani isas meda Lazare isev shekhvtit ertmanets. Mas maisuri khonda sveli. Ratom ar vitsi, ar mikitkhvs. Lazare Grigoriadisis megobris chvenebit irkveva rom dakavebuli aktsiaze 8 marts mivida da Rustavelis gamziri mkhlod 9 marts gamteni isas datova. Gamozebis informatsiit soret 9 marts ghamis saatebshi tsauqida tsetskhli Grigoriadisma politsiis kutnil avtomobils. Kronikis mier ekskluzivurad mopovebul chvenebashi Georgi Jaliashvili mis mier gadagebul konkretul foto da video masalaze tsqveba. Როგორც მახსოვს, აქციის მსვლელობისას 2023 წლის 8 მარტს მე ჩემი კუთვნილი iPhone 11 ფირმის მობილური ტელეფონით გადავიღე ვიდეოები და ფოტოები. Მათ შორის გადავიღე პოლიციის გადატრიალებული მანქანა. Მახსოვს ამ ფოტოებში ან ვიდეოებში არის ალბათობა იმის, რომ ფიქსირდებოდეს ლაზარე გრიგორიადისი, რომელსაც უკეთია ნიღაბი. Ამ ეტაპზე მეც ვერაფერს დავამატებ. Კიდევ ერთი ეპიზოდი, რომელზეც ლაზარე გრიგორიადის ბრალი წარედგინა 7 მარტს განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება. Საგამოძიებო უწყების ინფორმაციით, დაკავებულმა ორჯერ ისროლა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი სამართალდამცველების მიმართულებით, რის შედეგადაც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ორი თანამშრომელი დაშავდა. გრიგორიადისმა პირველად ჩვენებაში ბრალი აღიარა, ჩვენების სისწორე ხელმოწერით დასტურდება. Მოგვიანებით დაკავებულმა პოზიციას შეცვალა და დუმილის უფლებას იყენებს. ადვოკატი კი ამბობს, რომ გრიგორიადისის უფლებები დაირღვა. Man galimerta ro igi itkhoda advokats, razetsats mas advokati ar mouqanes, tume chvenebas ar miutsemdio da es ikne es ratkma unda unda qopiliqo aghiarebat chvenebao, mak shemtkhovashi davakavebdit mit chem megobars daakavebden Georgi Jariashvilso. Gamoviqenepo dumilis uflebaso da sasamartloze miutsem pirlive sasamartloze chvenebas ra iqo realurato. Ეს არაა პირველი შემთხვევა, როცა ლაზარე გრიგორიადისის გზას საგამოძიებო უწყებებთან გადაიკვეთა. Იმედმა ექსკლუზიურად მოიპოვა ლაზარეს მამის ორი წლის წინანდელი ჩვენება, როცა ბექა გრიგორიადისის შვილმა ცივი იარაღით დაჭრა. Მეჯერ ერთ დუნდულზე, ხოლო შემდეგ მეორე დუნდულზე ვიგრძენი ბასრის აგნის მოხვედრა. Როდესაც მოვიხედე, დავინახე, რომ ჩემ შვილს ლაზარე გრიგორიადის მარჯვენა ხელში ეკავა დანა, რომელიც იყო სისხლიანი. Ჩემი ძმა მაშინვე მოვიდა ჩემთან და მითხრა: დაგჭრაო. Ლაზარე გრიგორიადისის დაცვა ახლა ოპოზიციის ახალი დღის წესრიგია. Რადიკალები ამბობენ, რომ ახალგაზრდა დაპატიმრებული არ უნდა იყოს. Ისინი ყველაფრის გამართლებას მარტის აქციების შინაარსით ცდილობენ. Ამ ადამიანების მიმართ უნდა განხორციელდეს ის შეღავათები, რასაც ითვალისწინებს კანონი. Არ თვლით, რომ ის ადამიანი ახლა უნდა იყოს პატიმრობაში, აღიარებს და არ აღიარებს, ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე ვაპირებ ამ ადამიანის დაცვას ბოლომდე. არანაირი სამართლებრივი მტკიცებულება არ არსებობს იმ საქმეში, რა საქმესაც ედავებიან ლაზარეს 7-8 მარტის მოვლენებს ყავდა ერთადერთი დამნაშავე და ეს იყო ხელისუფლება. სახელისუფლებო გუნდიდან ოპონენტებს შეახსენეს, რომ სწორედ ევროპული სტანდარტია დანაშაულის გამოძიება და დამნაშავეების დასჯა. რა თქმა უნდა, სამართლიანი სასამართლოს უფლების უზრუნველყოფის პირობებში
ჩვენში ყველა იმ ადამიანს, ვინც გადაწყვეტა რომ პოლიციელს ავნოს და ამით ავნოს სახელმწიფოს, მიეზღობა ის, რაც არის გათვალისწინებული საქართველოს კანონმდებლობით. ამიტომ ასეთი ადამიანები, თუ მათ დაუმტკიცდებათ ის ქმედება, რაშიც ბრალი ედებათ, არიან დამნაშავეები და არა გმირები. ამიტომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევეგუოთ იმას, რომ დღევანდელი მსოფლიოში არის ესეთი მიმდინარეობა, რომ დამნაშავეს ერქვას უდანაშაულო და თეთრს ერქვას შავი. Კონკრეტული ადამიანები, რომ აქციებზე ძალადობრივი ქმედებებისთვის ემზადებოდნენ, იმ ჯგუფის ჩანაწერებითაც დასტურდება, რომლის მეშვეობითაც ახალგაზრდები 7-8 მარტის აქციას ორგანიზებას უწევდნენ. ჯგუფის წევრები შეტყობინებებს ანონიმური სახელებით გზავნიან და მათ შორის საუბარია იმაზეც, თუ როგორ უნდა დამზადდეს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი. იდეებისა და ტექსტების ერთ-ერთი ავტორი ლაზარე გრიგორიადისია. Reportajul autori Megnar sau Zeguertă, pe care te-ai mai gândit, ești poliția de zală, dubă, ești telehazia, ești premier-ministru, mascii de vârtă la Arnișna. Rogor, eu am taurul, ești metaurul, ești poziția. Სახელმწიფომ გამოავლინა სიძლიერე და გონიერება. ასე გამოეხმაურა ირაკლი ღარიბაშვილი მარტის აქციებზე მიმდინარე მოვლენებსა და პოლიციელებზე თავდასხმებს. პრემიერ-მინისტრის თქმით, ეს არის წითელი ხაზი და ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. მთავრობის მეთაურმა ასევე თქვა, რომ რადიკალური ოპოზიციის კიდევ ერთი დესტრუქციული გეგმა ჩავარდა. Ადამიანს განზრახული ჰქონდა პოლიციელის ცოცხლად დაწვა. ამას არავის არ ოპატიებთ. ეს არის მიუღებელი წითელი ხაზი, რომელზეც ჩვენ მიქნებით უკომპრომისო. Mat gegma iqo udmiu kaosis datesva ratmosabul mizani mati iqo destabilizatsia chveni gveqnis khelitsvlebis davadobrivi zet shetsula es adamianebi iqven momzadebuli imistvis rom momxtar iqo provokatsiebi magra maldoba kidev ertkhe politsias sakhmelpo dadga zalyan mtkitset gamoachina sizlierits da guniarebats tu vin mezinandegeba ketidgheobas imas rom meti sam shemosavali nakho chvenma khalkma es aris es zordats es degradirebuli ekstremistuli opoziția. Cuela presaketebe rom sheciro sagutar kveqna, sagutar kveqnis uzartkhoeba da rastovar chveni khalkis urtkhoeba. Amitom me minda qvelas utkhra zalyan kapiod rom dges khelisprebi aris moçudebis simagleze mtkitsedgas da zlieradgas chven am brzolashi viknebit ukompromiso. Unda daisajos qvela vints aris ase vtkvat braldebuli da mkhilebuli politsiaze tavdasmis sakmeshi. Amerikis შეთებულ შტატებში რაც მოხდა კაპიტოლიუმის თავდასხმის დროს 4 ადამიანი ადგილზე იქნა ლიკვიდირებული. ჩვენთან თურმე ნორმა რომ ეს ანარქისტები შეგვეშვა პარლამენტის შენობაში, თურმე ნორმა არის რომ ცეცხლი გაუხსნა პოლიციას მოლოტოვის კოქტეილებით და პოლიციამ არ უნდა იმოქმედოს. და ამ ანარქისტებს და ქაოსის დამთესურებს ქვეყნის მტრებს მიუწევთ საშუალება რომ ქვეყნა შემოიტანონ არეულობა. ევროპის ქვეყნებში როცა საქმე ეხება უსაფრთხოებას, სტაბილურობას, მან უკომპრომისო ბრძოლა მიდის. Ასე სუფთა ჩაატარა პოლიციამ ღონისძიება, არავინ არ დაშავებულა რეალურად, მაქსიმალური სიფრთხილით მოვეგიდეთ. ჩვენ არავის უსამართლოდ არ დავშვით, არ დაგვიჟია, არც არავინ არ დაიჭება. სახელისუფლებო გუნდის წევრებმა დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლება დაცულია, თუმცა პროტესტი კანონდარღვევაში არ უნდა გადაიზარდოს. მადლობა მეგიეს, მეგი ნარსავიძე იყო. Politicosები, რომლებმაც ახალგაზრდების დამცველთა როლი მორიგეს, მათ ფარად გამოყენებას ცდილობდნენ და მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ აუცილებელია სწორედ ამიტომ დადგინდეს ვის სურდა მშვიდობიანი პროტესტით პოლიტიკური სარგებლის ნახვა. გიორგი აბაზაძე გვიერთდება ამ თემით. Თუ ვინ უბიძგა მშვიდობიანი აქციის მონაწილეებს დესტრუქციული ქმედებებისგან, ეს სწორედ გამოძიების საგანია, რომლის ჩატარების აუცილებლობაზე დღეს სახელისუფლებო გუნდი საუბრობს, რათა დადგინდეს, თუ ვინ იყო ძალადობრივი მოქმედებების მოწოდებების მიღმა. თითქმის ერთი თვის წინ პარლამენტის მიმდებარედ გამართულ აქციებზე არაერთი ოპოზიციონერი გამოვიდა მოწოდებით, მათ შორის იყო ლევან ხაბეიშვილი, რომელმაც რამდენჯერმე დაანონსა, რომ საჭიროების შემთხვევაში გადავიდოდნენ ფიზიკურ ბრძოლაზე, ასევე გიორგი ვაშაძემ პირდაპირ მოუწოდა პარლამენტის მიმდებარე ჩეკრებულებს, რომ ალყა შემოერტყვიათ პარლამენტის შენობისთვის და პარალელურად ამ პერიოდში გავრცელდა ფარული ჩანაწერები, სადაც ფიგურირებდა სერგი კაპანაძე, გიგა მაქარაშვილი, გედევან ფოფხაძე და აკია ბარბაქაძე, სადაც საუბარი იყო, რომ აუცილებლად უნდა შესულიყო გარკვეული ჯგუფი პარლამენტში და იქ განთავსებული იყო, ნახსენები იყო მაიდანი და მაიდანი ვერ მოეწყობოდა თუ არ მოხდებოდა შენობის აღება. ამ ყველაფრის შემდეგ დღეს სახელისუფლებო გუნდი საუბრობს, რომ ოპოზიცია აქციაზე სწორედ დესტრუქციისთვის იყო მისული, თუმცა თავად ოპოზიცია მარტის აქციებში თავის პასუხისმგებლობას ვერ ხედავს.
დამწვარი და დაზიანებული ავტომობილები, პარლამენტის შენობის მიმართულებით ნასროლი აალებადის აგნები, ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები და ჩამსხვრეული მინები. დესტრუქციულ ქმედებად ქცეული მშვიდობიანი პროტესტი ხელისუფლების შეფასებით ოპოზიციის ხელწერა იყო, რომელმაც მათი თქმით ახალგაზრდები მანიპულაციისთვის ფარად გამოიყენა. რითაც შეეცადა ადვილად მოეხსნა პასუხისმგებლობა მშვიდობიანი პროტესტის ჩარჩოებიდან გასვლაზე. ამოეფარდნენ ახალგაზრდებს, გამოიყენეს ახალგაზრდები თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. გამოძიება უნდა დაადგინოს სინამდვილეში, ვინ იყო ამ ძალადობების წამხალისებელიც, არა მხოლოდ ისინი, ვინც ჩაიდინეს, არამედ ისინიც უნდა გამოჩნდნენ და მათაც უნდა აიღონ პოლიტიკური პასუხისმგებლობა. მათი დღის წესრიგი არის გაჯერებული მსგავსი ქმედებებით. Მუდმივად რადიკალური ოპოზიცია დემოკრატიული პროცესებით ვერ მოდის ხელისუფლების სათავეში, მათთვის მისაღებია მხოლოდ ხელისუფლებაში ყოფნა, ამიტომ ისინი ნებისმიერი გზით ცდილობენ სიტუაციის ადუღებას. აქციების უკან ხედავთ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსებს, ხედავთ ლაჩრებს და მშიშრებს და არაერთხელ გვინახავს, როდესაც ამოქოქეს, როდესაც ახალგაზრდების შეცდომაში შეიყვანეს და შემდეგ გვერდზე გადგნენ და მათზე წავიდა პასუხისმგებლობა. ოპოზიცია, რომელიც მარტის აქციების რადიკალიზებაში თავის პასუხისმგებლობას ვერ ხედავს, შეურაცხყოფად მიიჩნევს ახალგაზრდების იმ კონტექსში ხსენებას, რომ ისინი ფარად გამოიყენეს. პარლამენტის შენობის პიკეტირება კი მათთვის პროტესტის ჩვეულებრივი ფორმაა. ესე ახალგაზრდები ბრიყვები არიან და ვეღაცები მართავენ. ანდასაწერია, რომელიც ამაშია პიკეტირება არ შეიძლება. Რა არის პიკეტირება? პიკეტირება არის მშვიდობიანი აქცია პარლამენტის წინ და უბრალოდ აქ შემოვლენ და დაუსვენენ და სირცხვილის კორიდორში გაატარებენ. თითქოს მოქალაქების თვითონ ორგანიზებული პროტესტი კი არ იყო, პოლიტიკური პარტიების მიერ იყო მართული ეს მოქალაქები. ერთის მხრივ ეს არის შეურაცხყოფა მოქალაქეების, რომლებიც საკუთარი ინიციატივით აპროტესტებდნენ და არ ედგნენ ვინემეს მითითების გამო. არაფერი არ წაახალისა ოპოზიციამ პირიქით, ოპოზიცია ვიდექით და ვამაგრებდით პარლამენტთან შემოჭრის მსურველ ახალგაზრდებს. ოპოზიციის შეძახილება, რომ მშვიდობიან პროტესტში ძალადობრივი მოქმედებების პროპოცირება მოახდინა ხალხის ძალის დამფუძნებლის შეფასებით აშკარაა. თუმცა დიმიტრი ხუნდაძე ოპოზიციის ქმედებებში ისევ მეორე ფრონტის გახსნის მცდელობას ხედავს. მიუღებელია სახელმწიფო ინსტიტუტების, შენობების და ნებისმიერი სხვა დაწესებულების ბლოკირება. ცდილობენ, რა თქმა უნდა, ოპოზიციონერები და მათი პოლიტიკური მეგობრები ქვეყნიში თუ ქვეყნის გარეთ მოახდინონ საქართველოში უკრაინიზაცია. Da mati didi surulia ro ikhilon dedakalakshi maedani davitrat parlamentis garshemo da moaktsio davkhashi radikalobidan georgi vashadze ert-ertia romelmats aktsiis sakhamtsipos tsinaagmde gamoqenebas tsada 8 martis ghames misi moqodebis shemdeg aktsiis munatsileobis ertma natsilma shenobis ukanam khares gadainatsvol da sakaundeblo organos khvebi da sxoda sxva nivti daushina chamuagdes shenobis panjrebis damtsavi gisosebi chaimsxra minebi garghvies sakaundeblo organostan dadgmuli damtsavi jebirits amis shemdeg aktsiis munatsileobma tsetsqli tsauqides sapatrulo politsiis avtomobils da zianda mindebare territoriaze gacherebuli mankanebits. Ამდენიმე წუთში პირდაპირი ჩართვა ქართული ოსნების ცენტრალური ოფისიდან, სადაც უმრავლესობის ტრადიციული სხდომა გაიმართა, სულ რამდენიმე წამის წინ დასრულდა შეხვედრა და ჩვენ ველოდებით აღმასრულებელი მდივნის განცხადებას დაახლოებით 9 წუთში პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ცენტრალურ ოფის ქართული ოსნებიდან. და ახლა ვნახოთ, არის თუ არა ძალადობაში ბრალდებული დაცვა რადიკალიზმის წახარისება. ის რაც ევროპაში მიუღებელია, რატომ არის მხარდაჭერილი ცალკეულ ევროპელთაგან საქართველოში? ეს კითხვები ვიოლა ფონ კრამონის უცნაურმა ვიზიტმა კიდევ უფრო გააქტიურა. საქართველოში მაედნის დაანონსების შემდეგ დეპუტატი პირდაპირ თბილისის აქციაზე გამოჩნდა და მხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა. ისთვის იყენებს ევროპარლამენტარის სტატუსს ფონ კრამონი. ნინო არგლიანი გვერდდება. ხატია, ვიოლა ფონ კრამონი საქართველოში არაოფიციალური ვიზიტით ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდა და ორი დღის განმავლობაში მან მოასწრო შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან და მიიღო მონაწილეობა ოპოზიციისვე ორგანიზებულ საპროტესტო აქციაში. ვიოლა ფონ კრამონი ერთ-ერთი ევროპარლამენტარია, რომელიც საქართველოში პოლარიზაციის დასრულებას ითხოვს, თუმცა მართველმა გუნდმა დღეს თქვა, რომ თავად უწყობს ის პოლარიზაციის გაღრმავებას ხელს. ქართულ ოცნებას უკვე კითხვის ნიშნები აღარ აქვს, რომ ფონ კრამონი ოპოზიციის დღის წესრიგით მოქმედებს. თავად ოპოზიციას კი არ აქვს პრეტენზია ვიოლა ფონ კრამონის ქმედებებთან დაკავშირებით. თავად ფონ კრამონთან ისინი ამბობენ, რომ შეხვედრაზე ევროპარლამენტთან განიხილეს მათ შორის 12 პუნქტიანი რეკომენდაციები, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპარლამენტარმა საქართველოდან ცალმხრივი ინფორმაცია წაიღო, რადგან მას ქართული ოცნების წარმომადგენლებთან შეხვედრა არც კი უცდია.
Europarlamentarma Viola Pon Cramonma politicuri gemovneba politicur khmedeba dakcia. Europeli deputati romelit sakartveloshi depolarizatsias itkhovs, tavad opozitsiis aktsiaze dgas is khelisuflebas. Lazare Grigoriadisis gamo akritikebs romelsats kartuli martmsajuleba mdzime danashaus edaveba. Misi viziti ari oficialuri da ishechta zvel megobrebs. Kerzo vizitit mqopi evropeli deputatis gamochena aktsiaze polarizatsiis gamtsavebis natslad. Sitqvis gamokhatvis tavisupleba Kramonis megobrebistvis opozitsiashi. Matvis mtavari arakmedeba, aramed aktsiis shinarsia. Aktsiaze misula iqo ganatskhadi rom khelisupleba orientatsiis da garegnobis gamo ar unda ebzodes adamianebs. Sakartvelos khelisuplebam moakherkha da iseti adamianis ke rogoris aris Viola Pon Cramoni. Gadaimtera am sitqvis sruli mnishnelobit. Mas aqs upleba iqos nebismier aktsiaze. Europelma deputatma aktsiaze mislit khalkhis zalas eqvebi gaumqara imis taobaze rom zogierti europarlamentari kveqnis megobari ar aris. Radikaluri partiebis dghis tsesrigit mokmedebs da kveqnis suverenitets azianebs dasturad Guram Macharashvilis sisqlis samartlis savaraudo damnashavis datsva moqqavs. Khartvel khalks karnakhoben vinaichion da vinara romeli patimer gamoushan tsikhidan da romeli ara ekhla ukve isits ki ikadres rom pirdapir kartul politikashi gadaeshunen da aktsiaze pirdapir radikalur opozitsiis savaraudo sisqis samartis damnashaveobzets ki ambobmen rom turme es qoraperi qopila demokratiis formit kaketebuli სახელისუფლებო პარტიისთვის გაუგებარია რატომ ამართლებს ვიოლა ფონ კრამონი საქართველოში იმას რაც მის ქვეყანაში მკაცრად ისჯება ქართული ოცნება მისი განცხადებების უკან რადიკალების დღის წესრიგს ხედავს და ამბობს რომ კრამონის ლუსტრაციის პროცესი დასრულებულია ერთის მხრივ მოგვიწოდებენ დეპოლარიზაციისკენ და მეორეს მხრივ ეს ადამიანები ეგრეთ წოდებული ჩვენი მეგობრები და ეგრეთ წოდებული ჩვენი ქვეყნის მეგობრები ხელს უწყობენ პირიქით პოლარიზაციას. ასეთ ადამიანებს და ასეთ ტიპაჟებს როგორიც არის ხალბატონი ვიოლა, ნამდვილად არანაირი სურვილი არ აქვს საქართველოს განვითარების, საქართველოს წინსვლის და საქართველოს ევროინტეგრაციის. გაუგებარია და ჩვენი საზოგადოებისთვის დამაბნეველია, როდესაც ევროპარლამენტარი ჩამოდის და დგება და ამართლებს იმას, რაც მისივე ქვეყანაში, გერმანიაში, კანონის ჯის მოქალაქეებზე თავდასხმას, მოქალაქეებისთვის ცეცხლის წაკიდებას, გადასახადების განახლებით ნაყიდი ქონების დაწვას და განადგურებას. კარგი ილუსტრაციაც არის, რამდენად ობიექტურია ეს ადამიანი იმ შეფასებებში, რასაც ისაკეთებს, როგორც ჩანს დეპოლარიზაცია მას ესმის მოლოტოვის კოქტეილების სროლად და როგორც ჩანს დეპოლარიზაცია მისთვის ნიშნავს ოპოზიციური ჯგუფების მიერ სავარაუდოდ ორგანიზებულ და გამოყენებული პირების მიერ პოლიციელების წინააღმდეგ ცეცხლის წაკიდებას. უქმეებზე საქართველოში ორი დღით ჩამოსული ევროპელი სტუმარი ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა. ისაუბრეს 12 პუნქტიან რეკომენდაციებზე, პოლიტიკურ პროცესებზე და ქვეყნიდან მხოლოდ ოპოზიციისგან მოსმენილი ამბები წაიღო. Cartoful ne va fi umbrat să vizităm doamna Dastrulebulia, Agmasrulebelim Divania, Getevs Ganscha de Basta, Pirda Pireter și Urtavt, Cartoful ne va fi Central Europis. Ana Džuba, Mogi Salmevit, Rogor Cesi, Klava Čevi Gribe, Tres umbrat să vizităm format Čiadgan, Hvalaris, Shdoma, Sasesi Ukvidaši, Pirul lucru, ce n-am înțeles, nu dinare politicul să aibă trebuie, cu absolut cu ulei siah, le bise asta unde dacă avșebit, să cum scurt ceva când s-a zugat doi băs, s-a palamit tot anam doi băs, dacă avșebit, îți trom uri vacanturi tot anam doi bă, care sunt mașini de grad, când le bise da să pină să vedeți documente, tăuș do mare bie agararian, erti când le bise ministria, trebuie să meure, tăuți da palamit, dar nici ce, ce nici colegi bie, ce nici megobrebi, da s-a palamit umbrul sub am imșjela. Da, hval, parlamentul este nașia, asta ce văd, canatlebis comitet este tauș dumare, dar mă gândesc că nu, Kivi Mikanaze, român, ca când e ca da, taxi este tauș dumare, anu ce mi, irulim, mă adglis. Tanam de obas, holo, s-a finanțat, s-a bugetat comitet este tauș dumare, patru, pata cu jinadze, urime, mă adgan sus, urime, dar mă adgan, dar tu nebuli or, hval, parlamentul este aici, urime, mă adgan, ce s-a făcut, tanam de obas, da, dar mă adgan sus, urime. Politicul e ganț, ha de bebi, kneba, irulim, s-a ghit, hral, hval, kneba, tradițiul a deset. Am ისე შემდეგ ჩვენ კენს უყრით იმ
ახალ დეპუტატებს, ასე დავარქვათ, ამ შემთხვევაში, რომლებიც სხვის მაგივრად გასული დეპუტატების მაგივრად შემოდიან, ამის შემდეგ ჩვენ კენის უყურეთ 60-მდე საკითხს, მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებები საპროკურორო და საგამოძიებო ფუნქციების გადანაწილების შესახებ, რაც ევრო რეკომენდაციების ერთ-ერთი პუნქტის შემადგენელი ნაწილია და იქნება რამდენიმე ანგარიშის მოსმენა, რამდენიმე კომიტეტის ანგარიშის მოსმენა. ეს გახლავთ მიმდინარე კვირის დღის წესრიგი. ახლა დავალდებით თქვენს შეკითხვებს. Мара опозиция мхарс учерс адамიანს, რომელსაც ბრალად ედება პოლიციელის ცოცხლად დაწის მცდელობა. Практикулад ეს არის, ეს ვიცით, ხომ? Და ძალიან უცნაურია, როგორ შეიძლება ადამიანმა, ვინც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა პოლიტიკური კონტექსტი იყოს ამ ყველაფრისგან და რაც არ უნდა პოლიტიკური ინტერესები ქონდეს ადამიანს, რომ გაამართლოს და მხარი დაუჭიროს იმ ადამიანს, რომელიც ბრალდებულია პოლიციელის მიმართ ძალადობაში და მისი ცოცხლად დაწვის მცდელობაში. ეს ადამიანი ცდილობდა ამას შეედება ყოველ შემთხვევაში, ბრალი, ცდილობდა პოლიციელი დაეწვა ცოცხლად. Და გამოჩნდნენ ამ ქვეყანაში ადამიანები, რომლებიც მას მხარს უჭერენ. Და ამ ფონზე განსაკუთრებით საინტერესოა ვინიდან ყოველფრის უკან და ბუნებრივი ემოციაა და პრაგმატულადაც და რაციონალურადაც ბუნებრივი მოთხოვნაა და ჩემს კოლეგას არჩილს, რა თქმა უნდა, დაუჭერ მხარს იმ განცხადებაში, რომლის მიხედვითაც მან თქვა, რომ დიახ, უნდა დაისაჯონ ორგანიზატორები. თუ კი გამოძიებას ექნება მყარი მტკიცებულებები და თუ ამისი შესაძლებლობა არსებობს, რომ ორგანიზატორებზეც გავიდეს გამოძიება, ბუნებრივია უფრო მეტად არის, კიდევ უფრო მეტად არის დანაშაული ის, ვინც ამ ყველაფერს აორგანიზებდა და რომელიც დღეს ეფარება ერთი მხრივ კონკრეტულ ადამიანს, რომელსაც ბრალი ედება მძიმე დანაშაულში უკან და მეორე მხრივ ცდილობს, რომ თავის გადარჩენის მიზნით მას მხარი დაუჭიროს. მეკითხავთ, ნაციონალურ მოძრაობას რა გეგმები აქვს სტატუსთან დაკავშირებით, კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით? თუ ფიქრობთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ბოიკოტი მოიხსნება, შეუცხობენ სტატუსის მიღებას, ჩართობიან თუ რა ამ პროცესში, როგორია თქვენი მოვლენა? არა, მე ასეთი კარგი წარმოდგენა მათზე ნამდვილად არ მაქვს, რომ ისინი ჩაერთვებიან ევრო რეკომენდაციების შესრულებაში. მე შემიძლია მეტიც გითხრათ. უკვე ხელისგულზე ჩანს, მათი განცხადებებიდან იკვეთება, არა მხოლოდ ლოგიკაა ეს და რაიმე ინფორმაცია, მათი განცხადებებიდანაც იკვეთება, რომ მათ აქვთ მიზნად დაახლოებით დავარქვათ ასე სამეტაპიანი, სამპუნქტიანი გეგმის შესრულება. პირველი პუნქტი ამ გეგმაში არის ევრო სტატუსის, მოკლედ ვთქვათ, პირველი ნაწილი ამ გეგმის არის სტატუსის მიმართ, სტატუსის მიღების მიმართ, კანდიდატის სტატუსის მიმართ აწევა მაქსიმალურად მოლოდინის, პოზიტიური მოლოდინის თუნდაც. შემდეგ ვერ მიიღება და არ მიიღება ამ სტატუსის და ალბათ გჯერათ, რომ მათ მაინც და მაინც არ უნდათ ამ სტატუსის მიღება და ეს მათი გეგმაა. შემდეგ ამასთან დაკავშირებით რევოლუციის მოწყობა, ხელვარება საზოგადოებაში, ქაოსი, რევოლუცია და შემდეგ უკვე ხელისუფლების ცვლილება და მეორე ფრონტი საქართველოში. და სწორედ ამ ეს იქნება რუსული საქმე ამ ქვეყანაში, თუ კი რამე შეიძლება რუსულ საქმედ მოინახოს. არა ფეიკ რუსული რაღაცეები, არამედ რეალურად ეს იქნება რუსული საქმე, იმიტომ რომ აი ეს გეგმა, რომ მათი გეგმა, რომ მოქმედებაში მოვიდეს, წარმოუდგენელია სხვანაირად, რომ რუსეთი არ ედგეს მაქსიმუმ ერთ თვეში ამ ქვეყანაში. ეს აქვთ მათ მიზნად. შეიძლება ვიღაცას მიზნად ამდენად არ კონდეს, რომ რუსული ტანკები თბილისის ცენტრში იდგეს, მაგრამ როცა ამ გეგმას მიყვები, სადაც პირველი პუნქტი არის გავიმეორე ხაზგასმით, იმიტომ რომ ეს ძალიან არ მოეწონებათ მათ. პირველი პუნქტი არის მოლოდინების აწევა და სტატუსის ვერ მიღება, მათ გეგმებში ეს არის და ყველაფერს გააკეთებენ, ამისთვის დარწმუნებული ვარ. მეორე არის აქედან გამომდინარე ღელვარება, ქაოსი, არეულობა, რევოლუცია და ხელისუფლების ცვლილება და მესამე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ მეორე ფრონტი და ომი ამ ქვეყანაში. აი ეს არის სწორედ რუსული საქმე. და ეს არის საქმე, რომელიც საბოლოო ჯამში, მათ კი გონიათ შეიძლება სხვა მიმართულებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაზე მეტად ოკუპანტი ქვეყნის ჯიშკუზე დაასხავს წყალს. და ამის საპირისპიროდ ჩვენი გეგმა არის სტაბილურობა, მშვიდობა, განვითარება და თქვენ იცით, რომ აი ამ სტატუსთან დაკავშირებით უამრავი სპეკულაცია იყო. მათ შორის მაგალითად აკავშირებდნენ ხოლმე ფინანსურ მხარესთან ამ ყველაფერს, ხო?
ai cu ertzeli gavida, practiculat, gadazgotele vis mirebidan, sa ce nu samartot statusi armogoica, da magalitat, Ucraina sta vidavane bot. Ocupantis miert armoebuli omis pirobebši, am cohanat nu vila parakept, cam uchatut soldarba, ki deurtul magram Moldova. Romulmat mi-i go statusi. Sam tuharot am cohanis economica minus 6% iho casul cels. Sakartvelos economica iho plus 10%. Im cohanis inflația iho od 10%, tu ar trebui da ahlobit, ce undan da ahlobit 10%. Anul, amindat speculația, ta halhis mod cu oba, iho, candidat, statusul automaturat, iho, udides economicul, ca tildu zoba, stand dacă aș fi rat, când este italian, se rezolvă politicuri, ca nețhadi, statusul mi-e reba, magram economica, ta rogot, speculația, ta ca aș fi rebne, ceri, si dați convicții, odit, odam, este truil, iho. Trebuie să-i cu oba, rom, practica și ta da sturda este truil. Minus 6%. Ascult, ține 10%. Mi-am dat usură, practic, unde este chiar dar nu este chiar Miharia, ține Megobar, care are asom economicul sfera și conde, țarmate, pe magram. Esarism, Hilebada, generalul, imtke se buleba, centralul, imtke se buleba, emisarom, ține opoziții, smer, națarmoebi, fake campania, cu atât finanțe, mi-am dat ulebit, ugoem Hilebulu ikna. Sabulul Džamši, ține și Guzlio, cu atât, matim iz nebiaris, candidat statusul armireba. Omiam cu canașii, are uluba, helisplubit, uluba, ce ne mizania. Ca nu-i tare pe economicul rist, abilul rubadam și dobaras. Colazem tavare, adres. Cartul Iucneba, ori deputat, s-a adgil munațuleb de șegeri de esi, o rog să obi scotomișem de gmina obligată, scoteleba, a sebe mintiner drist, s-a regi, s-a cam de blusac, mi-a numeșit, parlamentul ga agrețeleb se europul recomandăție de mușaobas. Oligarh Kezerashvili aghiareba opoziției mtkicebis miuhedevat, mati finansebis shesakheb kitqvebi tavad damfinansebelma gaachina. Saakashvilis mtavrobis braldebuli ministri ar malavs rom politika interesebs, tumca sakhvetsari aravistan aks da pirikit misi dakhmareba shirdeba bevs. Politikosebi da samokhalako subyektebi vin igebs kartuli jaristvis moparul puls. Levan Pochkovagi ambobt. Kezerashvilis finansebi rom kartul politikur da aramkholot politikur spektrs anatebs amaze ghia tsaobars uke mtavari finansuri tsqaro tsagarerideba. Kezerashvilis kheli shemqoria qvela is subyekti romelsats dakhmareba shirdeba da romelsats tavdatsvis qopili ministrits gulkhvat ekhmareba. Ase zrdis Kezerashvili politikur simpatiebtan ertat opozitsiur spektrshi gavlenas. Ara da samali kho me upro petostanas kide bevri adamiania romeltan tas movdivar 2003 zlidan tumat ekneba rame survili da ekneba ikneba saciro ro me rami chemizlia mivekhmaro me didi shemovit mivekhmarebi da arian svoe sva politikuri subyektebits samokhalak sazgadoebis rats subyektebits da tu eseti survili arsebobs ikidan khridan me tsaus valdebulat tvli ro es gavaget sadam Kezerashviltan qvela valshia musikasats is uketavs vints puls ixtis tumtsa amambavshi gasakvi ის არის რომ თავად Kezerashvilis ნათქვამი ყველა მოარყო. ახლა საკითხავია ვინ რამდენად გულწრფელია საკუთარ გამონათქვამებსა და პარტიულ დეკლარაციებში. ვაშაძე ხოშტარია გირჩი ჯაფარიძის ტრიოში ირწმუნებიან რომ მათი პარტიული ფინანსური მდგრადობა სახელმწიფო ბიუჯეტზე გადის და Kezerashvilisგან არც ერთი თეთრი არ მიუღიათ. ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა რომელმაც პარტიაში ხაბეიშვილის დანიშნვით საკუთარი პოზიციები გაიმყარა. Naționalul მოძრაობის ის დაფინანსება, რომელსაც სახელმწიფოდან იღებს, ესეც არის ღია და გამჭვირვალე. Naționalul მოძრაობის შემომწირველები არიან ღია და გამჭვირვალე. Შესაბამისად, ერთი თეთრის გადაცდომაც რომ იყოს, დამიჯეროთ, რომ ქართული ოცნება გარეთ არ დაკავდა ნაციონალური მოძრაობის არც ერთ წევრს. Ჩვენ ნამდვილად არ გვაფინანსებს დავით Kezerashvili. Არანაირი შავი ბუღალტერია და სხვა მხრივ სტრატეგია აღმოჩენებს არ აქვს. შეიძლება ვიღაცას აფინანსებს და ვიღაცა მართლა რაღაცა ფორმის გავლენის ქვეშ არის. Opoziția ერთ აზრზეა, Kezerashviltan გასაყოფი არაფერი აქვთ, არც ფული, რომელიც მათ არც წარსულში მიუღიათ და ხვეწნას არც სამომავლო დაპირებენ. Სანამ პოლიტიკური დამოუკიდებლობა ფინანსურ თავისუფლებაზე გადის, ოპოზიცია თამაშის კეთილ სინდისიერ გზებს არჩევს. ყოველ შემთხვევაში თეორიულ დონეზე მაინც და ისიც არა ყველასთვის. Ჩვენთვის თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია და ზოგადად გვესმის, რომ ფულს თუ ვინმე განსაკუთრებით ასეთ კონტექსტში ვინმე გაძლევს, ის ამ ფულს თავისუფლების სანაცვლოდ გაძლევს და ჩვენ არ ვიყავით მზად Kezerashvilisთვის თავისუფლება დაგვეთმო. რაც ყველასგან მიუღებელი არის, სწორედ რაღაცა ჩრდილში დგომა და ჩრდილიდან გაურკვეველი წარმომავლობის ფულით, პროცესების და რაღაცა პოლიტიკის მართვა და კეთება. რესპუბლიკურ პარტიას არ აფინანსებდა და არც აფინანსებს ბატონი Kezerashvili და არც მომავალში
დააფინანსებს და არც თხოვთ. Visiparebs Kezerashvili sakutari finansuri kolgis kvesh. Amaze arts tavad usaubria da ghiad arts svebi laparakoben, magram tavdatsvis qopili ministris natkvabi uke sagmaris imtkitsebuleba imisvis, rom martvelma gundma oponentebi politikur korruptsiashi daadanashaulos. Toki Kezerashvili simartles ambobs, ratom ar chans es mat partiul deklaratsiashi, akhla kartuli otsdebis mtavari kitkva. Man pirdapiri saubra politicul corupției, რომელიც opoziții, partidele de declarații, și arariș, asahuli, da, este deba, da, argos, inceseps, რომელიც საქართველოს კანონმდებლობით და ევროპული კანონმდებლობითაც არის დადგენილი. Tu politicuri partidele, იღებს da, ფინანსებას, ეს ყველაფერი უნდა იყოს ასახული დეკლარაციაში. Შესაბამისი, სამსახურები აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ აღნიშნული განცხადებებით. Ყორანი არ თეთრდება, დავინახეთ ასევე გარკვეული მცდელობა იმისა, რომ ეს ადამიანი შემოიყვანონ უკვე აქტიურად პოლიტიკურ სცენაზე. Არის ოპოზიციური დაჯგუფებების, ვინც კი ამას მოისურვებს, რომ ან ასე თქვა, ჩრდილოვანი მართველი და რეალურად შესაბამისად მაშასადამე ოლიგარქი. Საკუთარი არქისთვის მიცემულ ინტერვიუში კეზერაშვილს არც ის დაუმალავს, რომ იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც საქართველოს პროდასავლურ ფლანგს ეხმარება, ცოტაა და მათ რიგებში თავადაც არის. ამიტომ მზად არის უწილადოს ყველას ის, რაც როგორც თავად ამბობს, კეთილს ინგლისიერი გზით მოიპოვა. Ამდენიმე წუთში უპრეცედენტო სასამართლო პროცესი ამერიკის ისტორიაში, ტრამპს რამდენიმე საათში ბრალს წარუდგენენ. Პოლიტიკური კარიერის დასასრული თუ კიდევ ერთი შანსი ექს-პრეზიდენტი ამომრჩევლს მიმართავს. Ასევე გამოშვებაში ნახავთ, რამ გააღიზიანა თურქეთის ლიდერი. პრეზიდენტის კარი ამერიკის ელჩისთვის დახურულია. ერდოგანის მორიგი სკანდალური განცხადების შესახებ ვისაუბრებთ. Ქრონიკა კლუბ პირდაპირ ეთერშია. იანვარ-თებერვლის ეკონომიკური ზრდა, ინფლაციის შემცირებული მაჩვენებელი და კიდევ ერთი ისტორიული შედეგი. მთავრობის მეთაურმა ეკონომიკურ გუნდთან ბოლშევიკური პოლიტიკა ეკონომიკაზე, ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე დეტალურად ისაუბრა. Მიმდინარე ანგარიშ დეფიციტის ისტორიული მინიმუმი დაფიქსირდა 4.1%, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ახალ ისტორიულ შედეგზე პრემიერმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. Ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 6.3% პუნქტით გაუმჯობესდა. Მინისტრთა კაბინეტის წევრებთან შეხვედრის დროს მთავრობის მეთაურმა ინფლაციის შემცირებაზეც გაამახვილა ყურადღება. ჩვენმა პატარა ქვეყანამ აი ამდენი გამოწვევების მიუხედავად მოახერხა რომ შარჩენილიყო პიკზე ყველაზე მაღალი ინფლაცია ქონდა 13%. Წლის ბოლოს ჩვენ შევამცირეთ 9%-ამდე ინფლაცია და ახლა უკვე მარტში 5.3% არის ინფლაცია. Რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი პროგრესი. ინფლაციური წნეხის შემცირება იმისახება სურსათზე, ტრანსპორტზე, მედიკამენტებზე. Შარშან გარდა იმისა, რომ ჩვენ ქონდა უპრეცედენტო მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასევე დასაქმების მიმართულებითაც ძალიან სერიოზული გამოჯობესება ქონდა, ბოლო ორ წელში შეიქმნა 220 000 ახალი სამუშაო ადგილი. Კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც პრემიერმა ისაუბრა, იანვარ-თებერვლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელია. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, მაღალ ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა სხვადასხვა სფეროში მომატებულმა აქტიურობამ. Მათ შორისაა მშენებლობა, საფინანსო სექტორი, ვაჭრობა, ტრანსპორტი და ტურიზმი. იანვარში ქონდა 8%-ზე მეტი და თებერვალში 5.8% იყო ეკონომიკური ზრდა. Ანუ საერთო შეზონელი საშუალო მაჩვენებელი გამოვიდა 7.1%. Раз რა თქმა უნდა ძალიან მისამებელია და მით უმეტეს იმის გათვალისწინებთ რაც ხდება სოფლიოში ომები და უამრავი გამოწვევა. Როგორც ჩარჩა მქონდა მთლიანობაში ზრდა ექსპორტის კუთხით, ასევე წელსაც პირველი სამი თვის მონაცემებით გვაქვს დადებითი ტენდენციები. წინასწარ მონაცემებში ჩვენ ზრდა გვაქვს როგორც წარმოების ნაწილში, პირველად პროდუქციის, ასევე გადამუშავების პროდუქციის ნაწილში. Მაღალ ეკონომიკურ მონაცემებს ექსპერტები აფასებენ. Ამბობენ, რომ ეს შედეგი ქვეყანაში ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, ფასების შემცირებასა და ინვესტიციების მოზიდვას განაპირობებს. Თუ ჩვენ შევძლებთ ქვეყნის შიგნით ავირიდოთ გარკვეული სირთულეები, რაც გამოიხატება იმაში, რომ შეიძლება გარკვეული არასტაბილურობის განცდა შექმნას ბიზნეს ან საზოგადოებას, იმიტომ რომ წინას არჩევნო წელია, მაშინ საქართველოს აქვს საკმაოდ კარგი შესაძლებლობა ორნიშნა ეკონომიკურ ზრდასთან მიახლოებული მაჩვენებელი დადოს 2023 წელსაც. ფაქტურად, რასაც ახლა ვხედავთ, ეს არის ის, რომ ჩვენი ეკონომიკა ვითარდება არა ფრაგმენტულად, სეგმენტურად, არამედ სისტემურად და
ეს არის როგორც ბიზნესის აქტიურობისა და მისი პროფესიონალური ზრდის დამსახურება, ასევე აგრეთვე ხელისუფლებისა, რომელმაც შექმნა სათანადო პირობები მისაც, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, ბიზნეს მიწის განვითარების შესაძლებლობა. Მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდის ფონზე დღეს მთავრობის მეთაურმა რამდენიმე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი დაანონსა, მათ შორის ანაკლის პორტისა და ახალი საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა, რომელიც რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ინვესტიციას გულისხმობს. Თვითდაზიანებას საშველისაგან თავის ასარიდებლად და პატიმრობიდან დასახსნელად. პატიმარი პაციენტი და მისი გარემოცვა ხელისუფლების შანტაჟს აგრძელებენ. სააკაშვილი ექიმების რეკომენდაციებს არ ასრულებს. ამას თავად მედიკოსები ამბობენ და ამბობენ იმასაც, რომ ომბუდსმენის კონსილიუმის შესვლამდე წონაში დასაკლებად კალორაჟი კიდევ უფრო შეამცირა. ქეთევან გრიგორაშვილი გიამბობთ. Mihail Saakashvilma isedat dabali kaloraši kidev upro šiamcira. Gadaçqvedilebis mizani isev tsonaši dakleba iqo, tumca amjerad im mizezit rom naklebi kilogramebit saxalxo damtsolis konsiliums daxvedroda. Informatsias endokrinologi avrtseleps, tumca Giuli Alasania amas uarqobs. Patimris deda kvav ambobs rom misi shvili sakobs moçamlis gamoverigebs. Sad da ez izmra ez rogor mikhda. Zalyan zainteresu adamiani verčams medavdivar dgeshi orjer da უყურებ, ხედავ მის მდგომარეობას. Ბოლო დღეების განმავლობაში კითხვა გაჩნდა, შეუძლია თუ არა სააკაშვილს დამოუკიდებლად გადაადგილება. Ამ კითხვის საპასუხოდ ვივამედის კლინიკური დირექტორი ამბობს, რომ მოკლე მანძილზე პაციენტი გადაადგილდება, შედარებით დიდ მანძილზე კი დამხმარე საშუალებას იყენებს. Შეუძლია დამოუკიდებლათაც გარკვეულ მანძილზე, მაგრამ ნუ იყენებს რა თქმა უნდა დამხმარე საშუალებასაც. Ჩვენ ამიტომ ყავდა მოწვეული სპეციალისტი, რომელიც რეაბილიტოლოგი, რომელიც ატარებდა შესაბამის პროცედურებს, რომ კიდევ უფრო გააქტიურებულიყო, ეს ხელს უწყობდა თუნდაც კუთოვანი მასის განვითარებას, თუნდაც მოძრაობაში გააქტიურებას და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ პაციენტმა იცით თქვენ, რომ უარი განაცხადა ამ პროცედურების გაგრძელებაზე. Opoziția ამბობს, რომ სააკაშვილის საკითხი გამოყენებულია როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი და რომ პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე პასუხისმგებელი ხელისუფლება. Აღინიშნა ისიც, რომ შესაძლოა სააკაშვილის სასჯელისგან დასახსნელი ერთადერთი არგუმენტის გასამყარებლად სხვადასხვა მეთოდს იყენებდეს. ვინაიდან მთავარ არგუმენტად ციხიდან გამოშვების ჯანდაცვის არგუმენტი იყო ქცეული და სხვა არგუმენტი უბრალოდ არ თქმულა, ამ არგუმენტის გასაძლიერებლად სხვადასხვა მოქმედებები შეიძლება გახდეს საჭირო. Არა ერთი განცხადება იყოს, რომელიც მე შევაფასე, რომ არ იყოს სწორი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ჩანდა, რომ თითქოს სააკაშვილის პატიმრობას პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდნენ, მაგრამ დღეს ამ სიტუაციაში ნათლად ჩანს, რომ ქართული ეცნებისთვის იყო და არის სააკაშვილის პატიმრობა პოლიტიკური ინსტრუმენტი. მართლ გუნჩი კიდევ ერთხელ აღნიშნავენ, რომ მიხეილ სააკაშვილი თვით დაზიანებას მიმართავს, რასაც ხელს მისი გარემოცვაც უწყობს. ქართული ოცნების შეფასებით პატიმრის ჯანმრთელობას ეს რუნვის მაგივრად მჟავრდებულის ოჯახი ხელისუფლების შანტაჟს ცდილობს. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ პატიმარი, რომელსაც აქვს კონკრეტული დანაშაული ჩადენილი იმის გამო, რომ არ იკვებება, არ იღებს საკვებს, არ იღებს შესაბამის კალორიებს, ანუ არის თვითდაზიანების რეჟიმში, სახელმწიფო მიიღოს გადაწყვეტილება და ეს ადამიანი გაუშვას. სხვა პატიმრებს რას ეუბნები? საჯელის გადავადება ხო შესაძლებელი არ მოხდეს? Კიდევ ერთხელ მიმეორებ, ეს არის ძალიან მძიმე თემა და ამის გაკეთება, ნუ მე არ ვიცი, ეს ჩამოშლის პირდაპირ შესაბამის ინსტიტუტში. იმის ნაცვლად რომ იზრუნონ კონალობის პროცესის განახლებაზე, იზრუნონ იმაზე, რომ მან შეასრულოს ექიმების დანიშნულება, აღადგინოს სუფასოვანი კვება, ისინი არიან დაკავებული, რომ აქედან შექმნან პოლიტიკური სკანდალი. Mihail Saakashvili ვივამედში გუშინ სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრებმა მოინახულეს. ექიმებს დასკვნა პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში მზადექნებათ. საქართველოს პრეზიდენტი ლიეტუველ კოლეგას შეხვდა. გაკეთდა ერთობლივი განცხადებებიც. გიტანას ნაუსედამ თქვა, რომ ლიეტუვა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდამჭერია და სურს საქართველო ევროკავშირის წევრი გახდეს. ევროინტეგრაციის პროცესზე ისაუბრა სალომე ზურაბიშვილმაც. დღესვე შედგა საქართველოს პრეზიდენტისა და ლიეტუვის რესპუბლიკის სეიმის თავმჯდომარის შეხვედრაც. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრეს. გაიმართა შეხვედრა ლიეტუვის პრემიერ-მინისტრთანაც. საქართველოს ევროპული ინტეგრაცია ყველა შეხვედრაზე უმთავრესი საკითხი იყო. მანამდე კი პრეზიდენტი ის დახვედრის ოფიციალური ცერემონია გამართა, შესრულდა საქართველოსა და ლიეტუვას ჰიმნები. დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა ანტაკალანსის სასაფლაოზე პატივი მიაგო ლიეტუვის რესპუბლიკის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპულ გმირებსა და მათი მემორიალი გვირგვინით შეამკო.
Donald Trump-ის სასამართლო პროცესამდე რამდენიმე საათი დარჩა. Ეს არის ამერიკის ისტორიაში უპრეცედენტო პროცესი. 45 პრეზიდენტს სამართლებრივი დავა პორნო ვარსკვლავთან აქვს. Man am omrchevels ukve mimarta Rusa Shelia Guirteba Washingtonidan meti detalit. Ახლა შეერთებულ შტატებში როგორც მედიის, ასევე პოლიტიკური სპექტრის მთელი ყურადღება ხვალინდელ სასამართლო პროცესისკენაა მიმართული, როგორც ამერიკული მედია საშუალებები სანდოწყაროზე დაყნობით არცელებენ ინფორმაციას, ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა უკვე ოფიციალურად დაუდასტურა სასამართლოს, რომ ის წარსდგება ხვალინდელ სასამართლო პროცესზე. Ექსპერტების მოლოდინს რაც შეეხება, მათი განცხადებით, სავარაუდოდ ხვალ პრეზიდენტ ტრამპს აუღებენ თითის ანაბეჭდებს, გადაუღებენ ფოტოს და ამის შემდეგ წარუდგენენ ბრალს, ბრალის წარდგენის შემდეგ კი ყოფილ პრეზიდენტს მიეცემა შესაძლებლობა დატოვა სასამართლო პროცესი და დაბრუნდეს შინ. Რაც შეეხება უშუალოდ ყოფილი პრეზიდენტის პოზიციას, ის კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ მის წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა მხოლოდ ერთი მოტივით, მხოლოდ იმის გამო, რომ მან საპრეზიდენტო არჩევნებში 2024 წელს მონაწილეობის მიღება დაანონსა. Ამერიდან ოფიციალურად მესამე სამყაროს ქვეყანა ვართ. Ასეთი დაუნდობელი და ამაზრზენი თავდასხმების სამიზნე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არცერთი პრეზიდენტი არ ყოფილა, თუმცა თავს იმიტომ მესხმიან, რომ მე ხალხისთვის ვიბრძვი. Მათ არ შეუძლიათ ჩემი მოსყიდვა და კონტროლი, რაც მათ აშინებთ. 2022 წლის არჩევნები გააყალბეს და მოგვარეს. 2024 წელს კი ჩვენს ქვეყანას უკან დავიბრუნებთ. Სულ რამდენიმე წელში ჩვენი ქვეყანა უფრო ძლიერი და დიდებული გახდება, თუმცა ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ 2024 წელს მოვიგებთ. Შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატი ცხას უსვამს, რომ ამ წუთებში დონალდ ტრამპის წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა, თუმცა იქვე აცხადებს, რომ მას არ აქვს კონკრეტული მოლოდინი, თუ რა მოხდება ხვალინდელ სასამართლო პროცესზე. Მისი განცხადებით ერთადერთი ცნობა, რაც ამ დროისთვის სასამართლოსგან მიიღო, არის ის, რომ ხვალ დღის მეორე ნახევარში სასამართლო პროცესი დაიხურება, მათ შორის მედიის წარმომადგენლებისთვის. Ის ბრძოლისთვის ემზადება. ჩვენ გჯერა და ცხადია, რომ ეს პოლიტიკური დევნაა. ფიქრობ, ამის ორივე მხარეს ჯერა. ეს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. როგორც იცით, ტრამპი ძალიან ძლიერი ადამიანია და ამიტომ ბრძოლისთვის მზად არის. ჩვენ ყველა მზად ვართ ამისთვის. მოუთმენლად ველი, რომ საქმე წინ წავიდეს, რათა ის გაამართლონ. არ მგონია, რომ მოსამართლე მიკერძოებული იყოს. Რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამდრომდე არაკეთებს კომენტარს ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო პროცესთან დაკავშირებით. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ კონგრესმენ ანდრე კარსონს, რომელიც ჩვენთან საუბრისას ხაზს უსვამს სტატუსის მიუხედავად კანონის უზენაესობაზე. ეს პროცესი ადასტურებს, რომ არავინა კანონზე მაღლა ყოფილი პრეზიდენტიც კი ის, რომ დონალდ ტრამპს აქვს კითხვებზე პასუხი გასაცემი ამ ქვეყნის მოქალაქეების წინაშე, ადასტურებს, რომ ჩვენთვის კანონი გახლავთ უზენაესი ღირებულება. შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს ბრალი მანჰეტენის ნაფიცსაჯულთა კოლეგიამ წარუდგინა. Როგორც იცით, შეერთებული შტატების ისტორიაში დონალდ ტრამპი გახლავთ პირველი ყოფილი პრეზიდენტი, რომლის წინააღმდეგაც აღძრულია სისხლის სამართლის დანაშაული, თუმცა ეს არ გახლავთ ერთადერთი საქმე, რაზეც გამოძიებას აქვს შეკითხვები დონალდ ტრამპის წინააღმდეგ. ასევე მიმდინარეობს გამოძიება ჯორჯიის შტატში არჩევნებში ჩარევასთან დაკავშირებით, ასევე 6 იანვარს კაპიტოლიუმზე თავდასხმის საქმეზე და სახელმწიფო დოკუმენტების შენახვასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს ასევე ფედერალური გამოძიება. ჩვენ უნდა ვასწავლოთ შეერთებულ შტატებს გაკვეთილი ამარჩევნებზე ამერიკის ელჩისთვის პრეზიდენტის კარი დახურულია. განცხადება თურქეთის პრეზიდენტმა გააკეთა. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის გაღიზიანება თურქეთში ამერიკის ელჩის სურვილმა გამოიწვია. თურქეთის პრეზიდენტმა ელჩი ჯეფრი ფლეიკი მკაცრად იმის გამო გააკრიტიკა, რომ მან საპრეზიდენტო არჩევნებზე თურქეთის ოპოზიციის კანდიდატთან ქემალ ქილიჩ დაროღლუსთან შეხვედრის სურვილი გამოთქვა. ჩვენ უნდა ვასწავლოთ გაკვეთილი შეერთებულ შტატებს განსაკუთრებით ამარჩევნებზე. ჯო ბაიდენი იქიდან საუბრობს. მისი ელჩი ბატონ ქემალს ეწვია. თქვენ ხართ ელჩი, აქ თქვენი თანამოსაუბრე არის პრეზიდენტი. ახლა რა სახით მოსთხოთ პრეზიდენტ შეხვედრის დანიშნას? ჩვენი კარები დაკეტილია მისთვის, ის ვეღარ შემოვა. რატომ? თქვენს ადგილს გაიგებთ. თქვენ გეცოდინება თქვენი როგორც ელჩის მოვალეობა. თქვენ გაიგებთ, თუ როგორ მუშაობს ელჩი. კარგად ვემზადებით 14 მაისისთვის. კარგად მივდივართ. ჩვენ კონკრეტულად 6 მილიონზე მეტი ახალგაზრდა გვყავს და ამ ახალგაზრდების პოზიცია ამარჩევნებზე ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანია. რესპუბლიკური საავადმყოფოს საკითხის შესახებ მიმდინარე კვირას იმსჯელებენ. ამის შესახებ თავად მედპერსონალი არცელებს ინფორმაციას, ამბობენ, რომ დასტური აქვთ ჯანდაცვის სამინისტროსაგან. არ არის გამორიცხული, რომ საპროტესტო აქციაც შეწყდეს. რაბედიელის ამორტიზებულ შენობას დემონტაჟი თუ რეაბილიტაცია გადაწყვეტილება ყველა დოკუმენტის წარმოდგენის და შესწავლის შემდეგ მიიღება. მიდის შეფასებითი სამუშაოები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ.
Შენობის დემონტაჟი თუ რეაბილიტაცია ახლა ამ დოკუმენტებზეა დამოკიდებული. Რესპუბლიკურ კლინიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. ჯანდაცვის მინისტრმა მთავრობის ხდომის შემდეგ მედიას უთხრა, რომ სახელმწიფო შენობის მდგრადობაზე დასკვნებს ელოდება. დეტალებთან დაკავშირებით ექიმებთან შეხვედრა 7 აპრილს ჩაინიშნა. Paraskevs gavs dagegmili aghnishnuli ghonizieba, sadats detalurat gavivlit შეთავაზების ყველა პირობებს, როგორც თანამშრომლებთან, ასევე დეტალურად გავივლით ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც გვაქვს კლინიკასთან დაკავშირებით, რა გზით მივდივართ. გადაწყვეტილება, რომ ეს უნდა იყოს მაღალტექნოლოგიური კლინიკა და ყველა იმ სტანდარტების შესაბამისი, რა სტანდარტებსაც ჩვენ 2025 წლიდან ყველა საქართველოში მოქმედ კლინიკას ვთხოვთ, ვინც ჩართულია საყოველთაო ჯანდაცვის კუთხით. Ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ ნამდვილად მიღებულია და ეს გადაწყვეტილება არ შეიცვლება. მინისტრის განცხადებას წინ უსწრებდა 3-საათიანი შეხვედრა ჰოლდინგს უწყებასა და საინიციატივო ჯგუფს შორის. Მუშაობის გაგრძელების, მოქმედი დირექტორის გადადგომის და გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან შეხვედრის მოთხოვნებს შორის უკანასკნელზე კოლექტივმა დაპირება მიიღო. დღეიდან ერთი კვირა მათთან ადგილზე მინისტრის მოადგილე იმუშავებს. Კლინიკა აგრძელებს სრულფასოვან ფუნქციონირებას. Ყოველგვარი შეფერხების გარეშე შეხვდნენ, რომ აი სანამ ყველა დეტალი არ იქნება გაწერილი, შეთანხმებული, დადგენილი და თქვათ რაღაც დონემდე მიყვანილი ეს მოლაპარაკება, მანამ აი ამ პერიოდამდე ხელს არავინ არ ახლებს. Თუ მოხდა და გადაწყდა საბოლოოდ მაინც იმ შენობის დემონტაჟი, ესე იგი უნდათ ამ დღეს სადაც ვართ ამ შენობის შენარჩუნება უნდათ და აქ აქ იქნება კლინიკა. ორკურიანი პროტესტის შემდეგ აქციები შესაძლოა შეწყდეს, თუმცა მინისტრთან შეხვედრის მოლოდინში უცვლელი რჩება დირექტორის გადადგომის მოთხოვნა. მთავარია, რომ დიალოგი დაწყებულია, სამუშაო ვითარებაში ვნახავთ შედეგებს. პროტესტის გაგრძელებას, როგორ გაგრძელდება, ამ ეტაპზე ვერ გეტყვით. მე ჩემი აზრია, რომ ალბათ უნდა შეწყდეს პროტესტი, მაგრამ ამას კლინიკის თანამშრომლები ერთობლივად ალბათ გადაწყვეტავენ. იმ კონცეფციის მიხედვით უკვე გაგრძელდება ჩვენი პროტესტი. Da, ჩვენი აზრი დაფიქსდება იმ კონცეფციის მიხედვით. კონცეფციამდე ვითხოვთ, უწყვეტად მუშაობთ ისედაც, ესე იგი რჩება ბატონი დირექტორის გადაყენების მოთხოვნა. სამინისტრო და კლინიკა უპირობოდ თანხმდება, რომ რესპუბლიკურმა გადაწყვეტილების მიღებამდე მუშაობა უნდა გააგრძელოს. პარალელურად შენობის მდგრადობის დასადგენად კი სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო და ევროპის საინვესტიციო ბანკის კონსულტანტები იმუშავებენ. შევთანხმდით, რომ გავაგრძელებთ მუშაობას. ყველაზე პრინციპული საკითხი, რაც არის რესპუბლიკური საავადმყოფო ამ ეტაპზე მუშაობს აგრძელებს პაციენტების მიღებას, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პირობებში პაციენტის უფლებები მაქსიმალურად იყოს დაცული. თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფოს რეაბილიტაციის გეგმებთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრომ საუბარი ერთი თვის წინ დაიწყო. ერთ-ერთ ვერსიად 12 სართულიანი შენობის დემონტაჟი და მის ნაცვლად 500 საწოლიანი ახალი საავადმყოფოს აგება განიხილება. ეს ყველა სიახლეს გაესმოდით იმედი ნიუჯიზა, წინკის სპორტის სიახლეები და დიმიტრი ბოლაძე გეთით. ნახვამდის.